გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა განვიხილო შუახმელეთი, ზოგადად ბეჭდების მწარნებლის სამყარო. ეს არაფერი განსაკუთრებული არ იქნება, უბრალოდ მართლაც რომ ძალზე ზოგადი განხილვა. მეც რო გავიხსენო, თუ დაინტერესება იქნება რომ გავაკეთო და შევუდგით. აი წიგნები რო იყო და შევხედი, გამიკვირდა, მაგრამ შევეცდები ცოტა ვისაუბრო, ჩემი პირადი შეხედულებები, ჩემი დამოკიდებულება. რა ვიცი, აი ტოლკინი რო თანამედროვე ფანტასტიკური სამყაროს და ზოგადად წერლობის და პოპკულტურის ღვთაება, მართლაც რომ ამაზე საუბარი არ არის, ის როგორი მეცნიერიც იყო ენების შესწავლის მხრითაც, როგორც რეალურად მითოლოგიები და რელიგიები, ასევე ფილოსოფია გარკვეულ წილად გამოიკვლია და შექმნა ესეთი არაჩვეულებრივი სამყარო. და ამის მიუხედავად ჩემთვის საბავშვო წიგნი ჰობიტი ფავორიტია. არვი როცა წავიკითხე და რა დროსაც წავიკითხე, თან ჩემი გაცნობა იყო მაინც პირველი ესეთი წერის კულტურისათვის, როგორც ტოლკინია, საუცხო ისეთი ინტერესით კითხულობდი ჰობიტს, რომელიც საბავშვო მის ბავშვი ვიყავი, მაგრამ უფრო ძალიან მიყვარს. ძალიან მარტივად საკითხავია, ძაზეთ პატარა, მე მგონი 300 გვერდიც არა, მაგრამ ყოველი გვერდი ძაზეთ საინტერესოა და ჩემი ფავორიტი პერსონაჟიც კი გაგიკვირდება და ბილბოა. იმის მიუხედავად რომ მომდენო წიგნებში იმდენად არ ჩანს, აი პირველ წიგში ძალიან კარგად ჩანს ბეჭების მწარნებლის, თუმცა ჰობიტის მთავარი გმირია როგორც ვთქვი და ძაზეც ახალისოა. ის სამყაროს შექმნა, რომელიც ტოკის სუდარო შეიქმნა, ის ხედვები რაც მას ჰქონდა, შეიძლება აქ ბოლომდე განვითარებული არ არის, მაგრამ ძალზე ძლიერი საფუძველია და ჰობიტის გარშე არაფერი არ იქნებოდა. ბევრი უბრალოდ არაფრის გამო ძულს ეს წიგნი არ მოსწონს, რადგან საბავშვოა და მის დანიშნულებას ვერ ხვდება. ჩემი აზრით შესანიშნავი შესავალია უბრალოდ ამ სამყაროში ეი მინიმუმ. უბრალოდ წიგნებს შევადარ, მოდი უბრალოდ ვისაუბრებ რა შეიძლება იყოს. პირველი წიგნი ძალიან მომწონს, ძალიან მიყვარს. რა თქმა უნდა, მარტივი ესია, მაგრამ ორი საუბარიც არ ჭირდება, რომ 64-ში მოხდება. რა თქმა უნდა, 64-ში იქნება და აი პირველი წიგნი რატომ უწევს ყველაზე მეტ მოკლედ რო ვთქვა და აი რაც მახსოვს ჩემი საყვარელი მომენტი და მე მგონი პოდკასტში ვახსენე ან რომელიმე განხილვაზე, მაგრამ ბევრი შეფასება მაქვს და ბეჭების სანებელს 1-2 ჯერ შევყევი საუბარს, სულ მაინტერესებს. ბილბო ჩემი ფავორიტი პერსონაჟია, როცა ფელოუშიპი იქნებოდა რეალურად მისი გამოსვლა, ბორომირის და ფარამირის რეაქცია და უბრალოდ ბილბოს პერსონა და სიტყვები და როგორ აფასებენ მას ელფებიც, ნახევარ ღმერთები, მეოთხე ღმერთებიც, ამ მნიშვნელობა აქვს რა. უბრალოდ ბილბო არის დაუფასებელი პერსონაჟი და ძალიან მიყვარს, ეტყობა ჩემი ჰობიტის სიმპათიების გამო. და ზოგადად ბილბო გამოხატავს კარგად ჰობიტების სულისკვეთებას, თუმცა დამოკიდებულებას ცხოვრების მიმართ, როცა სწორ კონტექსში ეს ყველაფერი მოქცეული, როცა ის მართლაც რო სიმამაცესთან და სიბრძნესთან შეთავსებულია კარგად და ამის ნათელი მაგალითი ბილბოა. ფროდოზე ცალკე ვისაუბრებ, ფროდოც მომწონს წიგნებში როგორც პერსონაჟი, ფილმებში ალბათ უკეთესადაც კი არის. არ ვიცი, ბავშვობაში რო უყურებდი რაღაცნაირად ფროდო არ მომწონდა ფილმებში, მაგრამ ბავშვობაში ფილმები არც კი მესმოდა ბოლომდე რაც იყო, ცოტა შეგეშინდება კიდეც, მაგრამ ფილმებზე მერე ვისაუბრებ. და უბრალოდ ბილბოს ეს მომენტი, როდესაც ის გამოთქვამს სურვილს რომ ბეჭედი მან წაიღოს და უპატრონოს და კარგი კიდევ ერთ გმირობას გავაკეთებო, უბრალოდ პირველ წიგში ეგ ჩემი გამოკვეთილი მომენტია და ზოგადად ამ წიგნების ტრილოგიაშიც, ხა ბეჭდების სამებზე ვსაუბრობ. რა თქმა უნდა, ეს ის მარტივი ესი, მალინორი მოკლედ რომ თქვათ, მაგრამ Two Towers-იც შესანიშნავად აგრძელებს. Two Towers, ეხა სიმართლე რომ ვთქვა, ეხა Two Towers-ი ჩემთვის რა თქმა უნდა მარტივი ესია, მაგრამ თუ წიგნებზე ვსაუბრობ, Return of the King არის, მე მგონი ცოტათი ყველა დიდიც არის უფრო ვიდრე აი სადღაც მახსოვს რომ 700 გვერდი 600 მეტი მაინც მე როცა წავკითხე ეგრემ მახსოვს კიდე ის არის რომ წიგნები ვიყიდე ქართულად ვიყიდე მახსოვს ქართულად ძალიან ადრე იყო მაშინ ინგლისურად მე მგონი იქნებოდა როგორ არ იქნებოდა უფრო ძვირი იყო და ქართულად იყო ფასდაკლებაში ძალიან სერიოზ ფასდაკლებაში მთლიან ყველა ტომი და ერთად ვიყიდე ყველა ძალიან მიხაროდა ცა ხა ონლაინ სად წაკითხვა და რაღაც ნაწყვეტების ეს სად ერთად რო ჩაუჭდები და ყოველას გადაიკითხავ. მე ფილმებსაც თავიდან ვუყურე, ძალიან სასიამოვნო იყო უბრალოდ. აი რაც მაინტერესებს ხოლმე და ძირითადად ფანტასტიკურ სამყაროში და ესეთებში უფრო მაინტერესებს, ეს ტოლკინის გავლენა
ხო ესე რომ წაიკითხავდი მე უყურებ რამე ბევრად დიდი სიამოვნება აი სამფგარში თამაშებს რო ვისაუბრო და ვიდეო მაქვს კიდეც ტარგარიანებს განვიხილავ შეიძლება ეს პერსონაჟების ვიდეოც გავაკეთო Return of the King რა თქმა უნდა გამურჩეულია უბრალოდ რამდენი ფრაქციული ბრძოლა ხდება სამყაროს კულმინაცია მეორე ერის ფაქტიურად ჩემთვის რა ხდება და როგორ ხდება ძალზე საინტერესოა ბევრი ბრძოლი ან ციგნებ აი ფილმებზეც აკევისაუბრებ მაგრამ მე მგონი ციგნებს არ ჭირდება საუბარი უბრალოდ ჩემთვის Return of the King მეფის დაბრუნება გამურჩეულია ამ სამციგში მაგრამ თუ საყვარელ მომენტს ვისაუბროთ როგორც თქვი ფელოშიპის ჩამოყალიბება ჩემთვის გამურჩეული იყო უბრალოდ და ჰობიტი უბრალოდ საყვარელი მომენტია რო შევყავართ სამყაროში სილმარილიონი აი სილმარილიონი დავიწყე რამდენიმეჯერ გადავხდი რამდენიმეჯერ გადავიკითხე ხელახლა დიდი ხანია და აღარ მახსოვს სიუჟეტი უფრო რა თქმა უნდა მთავარი ისტორიის უფრო მახსოვს ვიდრე სილმარილიონის სილმარილიონი როგორც ვიცი პატარა იგავარაკების მოთხრობების ისტორიების შერწყმა და კრებული საკმაოდ დიდი ციგნია საკმაოდ საინტერესო სამყაროს კარგად გვაცნობს, მაგრამ მე იმდენად კარგად არ მახსოვს. შესაბამისად, როგორი ინტერესის ქონდა მაშინ როგორც მომეწონა, შეიძლება ეიზე იყო ჩემთვის. ბევრიც ისე წამიკითხავს დამოუკიდებლად, მაგრამ საინტერესოა ვერ გავცდებით, როგორც ვიცით პრაიმს, როგორც კი უფლებები იყიდეს ტოლკინის შემოქმედების ეკრანიზაციის სილმარილიონის და შემდგომ კრისტოფერ ტოლკინის როგორც ვიცით, კრისტოფერ ტოლკინმა ჯორჯ არ არ ტოლკინის შვილმა რამდენიმე ისტორია დამოუკიდებლად გამოუშვა და არედაქტირა და მამამისის ნაწარმოებები ესე რომ ვთქვა დაასრულა. ამაცი აქვთ უფლება რომ იმუშაო. აი შემდგომ რაც არის ორიგინალ ტრილოგია და რასაც ჰობიტსა და თუნდაც ტოლკინის ბეჭების ძანებს ვეძახით, ამის უფლება არ აქვთ. და ამიტომ სამყაროს დაშენება რეალურად პრაიმის Rings of Power და Rings of Power-ს ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და შეიძლება განხილვა კიდეს Rings of Power-ი როგორ ხდება რომელი რაში ნუ ლოგიკურიცა რომ ჩემი ეს უნდა გასცემდნენ ამ პერსონაჟებს მაგრამ ზოგი უკვდავია და დიდი ხნის განმავლობაში არსებობენ შესაბამისად ცოტა რთულია ეს ანიმაციები ძალიან მიყვარდა სხვათა შორის მოდი შეხმელეთში დავაყენებ არ მინდა რომ ძალიან დიდი იყოს ჰობიტია პირველი შემდგომ ესეც არ აუშავს და Return of the King საკმაოდ საინტერესოა და კარგი შევა ეიშის შავსვა. ძალზე ძველია. და საინტერესოა. არ ვიცი. ეხლა ვფიქრობ რა შეიძლება გავაკეთო. ძალზე მომწონს დახვეწილია იმ დროისთვის რაღაც ცოტა საშინელი ანიმაცია მიყვარდა. თუმცა როცა ციგნების არსებობენ და ესეთი საუცხო ფილმებიც ცოტა რთულია ხო ეს განსაჯო ესე და ესე და ისე და ისეო მაგრამ მე ძალიან მიყვარს მოდი აქ გავუშვ ანიმაციებს უბრალოდ ერთმანეთს არ ვადარებ ამ ყველაფერს უბრალოდ ეს რაც მოდის ფაქტიურად საზღვაო რა გემონების მიხედვით ეს შესადარ ერთმანეთს წიგნებ შევადარე ერთმანეთს მოდი ამ შოუებს შევადარე ანიმაციებს ამ სამი ანიმაციები ალბათ გამოვარჩევდი ეფის დაბრუნებას უფრო დარკიც არ რაღაც ტონიც უფრო შავი აქვს და უფრო ხდება. Ну, Питер Джексонის შესანიშნავ ფილმებში რა უნდა ვთქვა? Fellowship-ი მარტივი 3-ე Asgard-ი რაც გინდა დაარქვით. ძალიან საინტერესოა რომ Tolkien ჯარისკაციც იყო, ის ფილოლოგიც იყო, ენებსაც შეისწავლა 14 ენა შექმნა, მე მგონი. უბრალოდ შუახმელეთის სამყაროსათვის ძალზე მისი ინსპირაციის ძირითადი წყაროები ესე რომ ვთქვათ ბეოვულფიდან ბევრი არის ასევე ქრისტიანული და იუდეური ქრისტო-იუდეური მითოლოგიებიდან თუ ვიკინგურს იქნება ნუ მითოლოგია არ უნდა დავარქვა მაგრამ რელიგიიდან და თუ ვიკინგური მითოლოგია იქნება თუ არაბული და რაღაცა ეგეთი ყველაფერი ინფორმეს დიდი ისტორიის კარგი ძალიან მაგრად იკლოდა ისტორიას და ბევრი ევროპული ბრძოლა რომლის ლოგისტიკური ტაქტიკური ინფორმაცია უკვე ცნობილი იყო. გადმოტანილი აქვს შესანიშნავად ბევრი ბრძოლა, რომელიც თუმდაც მეფის დაბრუნებაში Return of the King-ში ხდება, რეალურად ბევრი ცნობილი ევროპულ ბრძოლას შეგვიძლია დაუკავშიროთ. რაც რეალურად საინტერესოა ხდის ყველაფერს. და როცა
სამთკარში თამაშებზე საუბრობდი, ტოლკინის წერის სტილში ამ ასპექტში ძალიან სიახლოვეს ხედავდი და უფრო განავითარა კიდეც, უფრო დეტალურად უკავი სამთკარში თემებია და უფრო ბრძოლების თემა და მარტინთან ეგ უფრო ესე რომ ვთქვათ აქტუალურია. და უფრო ისტორიას რაღაც თქოს ვარდების აჯანყება World of Roses თქვი, ანუ ვარდების ომზე. ეგეც რეალურად აქვს, ანუ ისტორიიდან გამყვანილი ოჯახები, როგორ იყო, ანუ ძალიან საინტერესო და რეალურად ეხება ისტორიას. ხო, ტოლკინი აი ფანტასტიკური და მითიური და რეალური ისტორიის უფრო ნაზავი არის, უფრო დიდი პულია, ხოლო მარტინი უფრო ცდილობს რეალისტური იყოს ამავდროულად. Ну, შედარება არა, სხვა დროს ვამბობ ხოლმე რაღაც შედარება, მაგრამ უბრალოდ ამ ასპექტში გვას აი გავს ერთმანეთს რა. Two Towers. Ну, ამ ეს ტრილოგია განუყოფელია, რა თქმა უნდა. სრული ვერსიები უნდა უყუროთ 4 საათიან, 5 საათიანი, ძალზე საინტერესო, ძალზე საინტერესო. ეხლაც ჩავრთავდი უკვე The Return of the King. Ну, სახიო იან მაკენი რო თამაშობს, ისე ვერავერი თამაშებდა. რა ზოგადად კასიც არ ორლანდო ბლუმიც აქ გახდა ცნობილი და რაღაც პიტერ ჯექსონს იმ ხელ დაფასება აღარ ჰქონდა, ერთ-ერთი კაი ანიმაცია ჰქონდა. ჰობიტიც მომწონს მე. Return of the King თუ ლოგიკურად ვიმშევთ, რა თქმა უნდა საუკეთესო ფილმია. ოსკარები რომ მოხსნეს და ნუ ვიზუალური ეფექტებიც ისე მაგარია და ზელანდიაშიც რო გადაიღეს, რაც დღესდღეობით აღარ ხედავთ, მთლიანად CGI-ს იყენებენ და სცენარისტებიც კარგად ეცნობოდნენ, რა თქმა უნდა, ციგნიდან როგორ უნდა გადმოეტანათ. ერთადერთი ციგში განსხვავება სასაც ხედავ ძალიან კაფიოს. მესამე Return of the King-ში არ მინდა ხა სახელები ამერიოს რაღაც მომის ის კარგად აღარ მახსოვს ციგნები, მაგრამ რამდენიმე ბრძოლა და ერთი დიდი ბრძოლა უფრო სწორად და ვის არის ეს სპოილერიც არ ვიდა იყოს, მაგრამ არ მგონია ვინმე არიცოდეს. არ არის რა, მაგრამ დროც არისო რეალურად იმ ხელა ფილმებია. შესანიშნავ ვინმე რო თქვას, ვინცა ციგნებიც უყვარს, ან შეიძლება პირველი ციგნები უყვარდა და ამჯობინებს კიდეც. ჩემი აზრით ეს ერთ-ერთი ისეთი საუცხო და გამორჩეული მომენტია, როცა არც ციგნები, რა თქმა უნდა, ციგნები დასაბამია და ზიარის მაგნუმ ოპუსია ზოგადად ხელოვნების და ფილმების ესია. აი ფილმების მაგნუმ ოპუსია ეს ტრილოგია. როგორ შეიძლება არ დავაფასოთ? ესეთი ფილმები უბრალოდ არ გამოვა და მის დროების გათვალისწინებით ეხლაც რო გადაიღო ეს ეფექტებით და ესეთი ნარატივით, საუნდტრეკებით, პიტერ ჯექსონის ეს შედევრია და ეტყობოდა რომ მაშინ სცენარისტებს და ზოგადად გუნდს უფრო ანაღლებდა რას მოხდებოდა და უფრო აინტერესებდა ვიდრე დღესდღეობითა და დღესდღეობით რა ხდება ამაზე საკვისაო ჰობიტი. Unexpected Journey. აი ტრილოგია დრო დაყოს ჰობიტი ძალიან გამიკვირდა, ძალიან მიკვირდა, ზოგადად უბრალოდ სამყაროს გავრცობის თემა უფრო მეტი საშუალება ქონდათ რომ ჰობიტი სამყარო განვრცოთ. შემთხვევით არის ძალიან მიყვარს თან სიმღერები როგორ ჩემოდის, ის დვორფების სიმღერები ძალიან მიყვარს, როგორ დურინის შვილები როგორ მღერიან, რამაგარი საუნდტრეკები აქვს უბრალოდ, ძალიან მიყვარს მოუგი საუნდტრეკი, ძალიან მიყვარს. გამორჩეული ფილმია. Unexpected Journey ალბათ საუკეთესო ტრილოგიაში, ან ხუთი არმია, შეიძლება ხუთი არმიაც, მაგრამ უეჭოდ იმსახურებს ეის ჩემთვის. უბრალოდ რადგან ისეთი source material-ი, ანუ ციგნია არა აქვს, 300 გვერდია, ხოლო 300 გვერდის სამი ფილმისთვის, ტრილოგიისთვის საართული. უბრალოდ ფული ჭირდებოდა ეხა სტუდიის ბიზნესი, რა თქმა უნდა, ცნობილია და ეხა სამი ფილმიდან იამაკელის დაბერდა სოლი ბრუდე, ა ორნდო ბუმი დაბრუნდა კიდე, მე მგონი ძველი პერსონაჟები და სხვა, ნუ კრისტოფერ ლი როგორ ასრულებს კიდე, მოდი ბრავო, კრისტოფერ ლი ერთ-ერთი გამორჩეული მსახიობი, რომელმაც ძალიან მაგარი თამაშა ჰობიტშიც. შესანიშნავად. აი სმოგის ისტორია უფრო, აი ბენედიქტ კამბერბაჩმა კარგად შეასრულა და ზოგადად კარგი იყო მისი დრაგონის შესრულება, მაგრამ ამ ფილმებში ალბათ ყველაზე სუსტი ეს არის, ხო? შეიძლება. შეიძლება ზემოთაც ავწიო რა, ანუ ჩემ მე ძალიან მიყვარს ეს ტრილოგია, უბრალოდ 64-ში ვერავ, SS-ში ვერავ ვიყვანდი და 5 Armies-იც ეს 5 Armies დაპირისპირება, რომელიც წიგში უფრო ბუნებრივია 300 გვერდში ვიდრე 9 საათიან ფილმში. ცოტა უცნაურად აქ რაღაც რაც მე მახსოვს, წიგში უფრო ბუნებრივია იყო 5 Armies დაპირისპირება, აქ 1 არმია ფაქტობრივად არის, არმია თუ არ არის, ეგეც ისაა, ხო? სადაო. მაგრამ საინტერესოა, ძალზე სანახაობრივია, კარგი მსახიობები, კარგი პროდუქცია. მე საკმაოდ მომწონს.
ეს რადგან იჩაგრება იმიტომ ჰობიტის ტრილოგია რომ შესადარი არის ბეჭდების მბრძანებელთან ბეჭდების მბრძანებელ რომ ამოვიღოთ ამ განტოლებიდან ჰობიტის ტრილოგია ერთ-ერთი საუკეთესო ტრილოგიაა ყველა დროის და მას დავაც არ არსებობს რომ ნუ გამორჩეულიო გვესმის რომ ბეჭდების მბრძანებელს ვერაფერს არ შევადარებთ ვერს თავის სამყაროს და როგორ გადაიღებენ ჯეფ ბეზოსზე და ამაზონ პრაიმზე მინდა რაღაც მეთქვა ერთი ორი სიტყვა და უფრო ცალკე განვიხილავ დი ალბათ შენ შვახმანი შე აი ხარისხით და შვახმანიც რა რაღაც გული აკლია ემოცია აკლია რაღაც ის გრძნობა აკლია რა ვერ ხვდები რა მაგრამ ხარისხი აქ არის ფული დაახარჯე იმდენი რომ ვერ ვიტყოდი რომ არ იმსახურებს შვახმელითი არის ვერ ვიტყვი რომ სხვა სამყაროა აშკარად ჩანს ის პროდუქცია რომ ცდილობენ რომ კარგად გააკეთონ სცენარის თემა დანარჩენი ნუ ორიგინალ სორსზე ხელი არ მიუწვდება როგორც ვიცით და ვთქვი ბიზნესის მხარე ამ ყველაფრის მაგრამ თუ იქნება დაინტერესება ნუ შევყვები Rings of Powers და მის სამყაროს და მინდოდა კიდე საუბარი ადრე განვიხილე მაგრამ ეს უფრო ზოგადი იყო ყველაფერი დაინტერესებს შემთხვევაში მართლა მინდა რომ თ რამდენიმე პროექტი კიდევ მოდის Amazon Prime-ის მიერ რომელსაც გადაიღებენ ასე პიტერ ჯექსონის ფილმებიც იქნება რომელზეც ვისაუბრებ წესით უნდა იყოს დაინტერესების შემთხვევაში გთხოვთ ნუ შეიძლება ყველაფერი ვერ გავიხსენი კარგად მაგრამ ეს მოკლედ ესე იყო დაინტერესების შემთხვევაში დაწერეთ რას ფიქრობთ მადლობა ნახვამდის